მამაღლა ვაპროტესტებდით არსებულ მდგომარეობას, არსებულ რეჟიმს, თუნდაც რუსულ კანონს, იმ თანამშრომლებზე ყოველთვის ხორციელდებოდა ზეწოლა. საჯარო რეესტრმა პოლიტიკური ნიშნით რუსთავში საკადრო წმენდა დაიწყო. 20 წლის სტაჟის მქონე ნონა ნინიაშვილი სამსახურიდან გაათავისუფლეს. მიზეზი მისი კრიტიკული შეხედულებები, აქციებზე სიარული და პოლიტიკური აქტიურობა. ნინიაშვილი პარალელურად კოალიცია ცვლილებისთვის წევრი და სიღნაღის საკრებულოს წევრია. პირველად ის საჯარო რეესტრიდან 2015 წელს ასევე პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლეს. მაშინ სასამართლოს გადაწყვეტილებით სამსახურში თავიდან მიიღეს. ამ შემთხვევაში კი ის სამართლებრივ ბრძოლას იუსტიციის სამინისტროს წინააღმდეგ ისევ აპირებს. ჩვენი აქტიურობები, აქციაზე სიარული, ასე შემდეგ, ანუ Facebook გვერდებზე გამოქვეყნებული მასალები, ყველაფერი იშიფრებოდა და ამაზე ყოველთვის გვთხოვდნენ პასუხს. ბრძანებაში რა გიწერია? იცით რა, პირველი გაშვებას დისციპლინარული გადაცდომით იყო და მეორე გაშვებას დისციპლინარული გადაცდომა, მოძრავი ნივთის განზრახ დაზიანება სამომავლოდ. ასეთი მუხლი არის ერთ-ერთი. უფრო რთული ვითარებაა თბილისის საჯარო რეესტრში, სადაც ადამიანებს საკუთარი უფლებების დაცვისთვის ათავისუფლებენ. ახლა უკვე ყოფილი თანამშრომლები გვიყვებიან, რომ ყველაფერი მაშინ დაიწყო, როდესაც მათმა ერთ-ერთმა კოლეგამ ზუსტად ერთი წლის წინ საკონკურსო კომისიის ოქმი გაასაჩივრა, რის გამოც ხელმძღვანელებმა ის დასაჯეს და მისი დების საწინააღმდეგო სხვა პოზიციაზე გადაიყვანეს. ამ შემთხვევაზე შრომის ინსპექციამ საჯარო რეესტრის წინააღმდეგ დარღვევა დაადგინა, თუმცა ის, როგორც ირკვევა, იუსტიციის სამინისტროსთვის არაფერს ნიშნავს. ამავე საქმეზე ხალხო დამცველმა დაიწყო მოკვლევაც, სადაც დაზარალებული თანამშრომლის კოლეგები მას მოწმედ დაუდგნენ, რის შემდეგაც საჯარო რეესტრის იურიდიული დეპარტამენტის თანამშრომლებზე ფსიქოლოგიური ზეწოლა და მათი გათავისუფლება დაიწყო. ერთ-ერთი პირველი ლანა არაბიძეა. რეალური მიზეზი, რა თქმა უნდა, ვერ დასახელდებოდა ის, რომ მე მოწმედ ვიყავი დასახელებული, ხო? ანუ მაგას რეალურად ვერ დაწერდნენ, ამიტომ მოიგონეს სხვა მიზეზი, თითქოს კონფლიქტში შევედი ერთ-ერთ თანამშრომელთან, რომელიც ასევე ახლონაცისავი არის თავმჯდომარის მოადგილეს. არარეალური მიზეზების ერთობლიობა შექმნეს, რომელიც ვერ დაადასტურეს ვერცერთი მოწმით, რომელიც ნეიტრალური მოწმე იყო. მეორე მოწმე, რომელიც ასევე ამტკიცებს, რომ სიმართლის თქმისთვის გაუშვეს მარიტა ჩხიკვაძეა. მას შემდეგ, რაც სახალხო დამცველს კოლეგის მიმართ საჯარო რეესტრის უკანონობაზე მიაწოდა ინფორმაცია, მასზე ფსიქოლოგიური ზეწოლა დაიწყო. ბოლოს კი გამოუცხადეს დისციპლინური სახდელი, საყვედური, რაც ჩხიკვაძემ გაასაჩივრა. ახსნა განმარტებებს კი პირადი საუბრებისთვის თხოვდნენ. კონკრეტული ფრაზა რატომ თქვი? სამუშაო მაგიდასთან რატომ თქვი ფრაზები სამზარეულოში? რომელ თანამშრომელთან რა კომუნიკაცია მქონდა და პირადი საუბრების გამო მთხოვდნენ ახსნა განმარტებებს? ჩემი გამოხატული აზრი არ იყო მისაღები მენეჯერებისთვის. მე ამ ფაქტს უკავშირებ, რომ სარჩელი შევიტანე და ამის შემდეგ ჯერ პირველ რომ დავდექი სახლდამცველთან მოწმედ კონკრეტული ფაქტი დავასახელე და მეორე ის, რომ ჩემი კლევების დასაცავად მიმართე სასამართლოს. ლანა არაბიძეს საჯარო რეესტრში 8 წლის გამოცდილება აქვს, მარიტა ჩხიკვაძეს კი 7. ამ დროის განმავლობაში მათ პრემია და მადლობის სიგელი არაერთხელ გადაეცათ. მიუხედავად ამისა, მხოლოდ ბოლო ერთი წლის განმავლობაში ისინი მიუღებლების საჯარო რეესტრის ახალი თავმჯდომარის დავით დევიძისთვის აღმოჩნდნენ, რომელიც ყოფილი თანამშრომლების მტკიცებით საჯარო სამსახურში ნეპოტიზმით იყვანს და აწინაურებს თანამშრომლებს. პრობლემებიც გათავისუფლებულების მტკიცებით ჯერ კიდევ მაშინ დაიწყო, როდესაც ის საჯარო რეესტრის იურიდიული დეპარტამენტის უფროსი იყო. ეს საკითხი ძირითადად გამწვავდა მას შემდეგ, რაც ბატონი დავიდევიძე გახდა თავმჯდომარე. მათი სურვილი იყო ის, რომ თანამდებობებზე ყოლოდათ მათთან დაახლოებული პირები, მათი ნაცისავები, რომლებსაც მარტივად მართავდნენ, ესე რომ ვთქვათ. საბოლოოდ მე ვის გამოც გამათავისუფლეს და რა მიზეზებით მოიგონეს, იქაც მათი ახლონაცისავები არიან ჩართულები ჩვენებების მიცემის ეტაპზე. გათავისუფლებული თანამშრომლების საქმეზე სამოქალაქო დავა სასამართლოში უკვე მიმდინარეობს. ისინი შრომითი ხელშეკრულებების შეწყვეტის ბათილად ცნობას მოითხოვენ. უფლებადამცველის განმარტებით კი ჯერ კიდევ მოქმედი საჯარო რეესტრის რამდენიმე თანამშრომელი კონსულტაციებს მასთან გადის და არ გამორიცხავენ სამომავლოდ სასამართლოს მათაც მიმართონ. ამ ადამიანებს ძალიან ბევრი მტკიცებულება აქვთ იმისთვის, რომ მათ მიმართ დისკრიმინაციული დევნა განხორციელდა და შრომითი უფლებებიდან გამომდინარე უკიდურესად შეავიწროეს, შეზღუდეს. ჩვენებებს აძლევს მათ წინააღმდეგ მხოლოდ მათთან ნეპოტისტურ კავშირში მყოფი პირები. თითიდან გამოწვევის გარკვეულ არსებითად არანაირზე გავლენა მტკიცებულებას არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ გათავისუფლებულმა თანამშრომლებმა იუსტიციის მინისტრს რატი ბრეგაძეს არაერთხელ მიმართეს საჯარო რეესტრში მიმდინარე შესაძლო გადაცდომებისა თუ დარღვევების შესახებ, რეაგირება არ ყოფილა. საქმეებთან დაკავშირებით მთელი დღეა სამინისტროსგან ველოდებით პასუხს, თუმცა რატი ბრეგაძე დუმილს ამჯობინებს.